საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ჩვენ გარკვეული პერიოდია ძალიან აქტიურად ვმუშაობთ შენობა-ნაგებობების იერსახის რეგულაციის შემუშავებაზე. დღეს ჩვენ გვქონდა გაფართოებული სახის შეხვედრა კერძო სექტორის წარმომადგენლებთან, მათ წარვუდგინეთ საბოლოო ვერსია ახალი რეგულაციის, რომელიც ძალაში შევა ძალიან მალე. ჩვენ გასული პერიოდის განმავლობაში ძალიან აქტიურად ვიმუშავეთ არქიტექტორებთან, მშენებლებთან, სახელოვნებო წრეების წარმომადგენლებთან, ისევე როგორც სავაჭრო ქსელების წარმომადგენლებთან იმისთვის, რომ ახალი რეგულაცია სრულად შეესატყვისებოდეს მათ შორის კერძო სექტორის მოლოდინებსაც და დღეს შეიძლება თამამად ითქვას, რომ დღეს შეჯერებულია არსებული რეგულაციის სრულფასოვანი და სრულყოფილი სახე, რომლის საფუძველზეც საქართველოს მთავრობა მიიღებს ახალ რეგულაციას და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ აღნიშნული რეგულაციის დამოქმედების შემდგომ იქნება თვალსაჩინო თუ როგორ გაუმჯობესდება არქიტექტურული იერსახე ჩვენი ქვეყნის თითოეულ რეგიონში, დაბაში, ქალაქსა თუ სოფელში.